მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში პლანეტის ყველაზე შხამიანი და მომაკვდინებელი ხის შესახებ ვისაუბრებ, რომლის წინააღმდეგ ადამიანი დღემდე უძლურია. მოდის წარმოვიდგინოთ ასეთი სიტუაცია. იცვენებს კარიბის კუნძულებზე, ბრაზილიაში ან ამერიკაში. თავ საუცხოოდ გრძნობთ. ერთ დღესაც გადიხართ სანაპიროზე და ხედავთ ლამაზ, გაშლილ ხეს, რომლის ქვეშაც ქვიშა პატარა, მაგრამ ძალიან სურნელოვანი ხილითაა მოფენილი. მწვანე, მათრობელსუნიანი. იღებთ ნაყობს და აგემოვნებთ, ტკბილი და ძალიან წვნიანია, ასევე საოცრად გემრიელი. გადის ერთი წუთი, შემდეგ კიდევ ერთი და უცებ ჩვენებათ, რომ საკლაპავი გოგირდმჟავით ჩაირეცხეთ. ძალიან გეწვით, იწყება საკლაპავის სპაზმები, წყალი არშველის და კუჩი საშინელი ტკივილებია. თუ ამ ხის ნაყოფი უბრალოდ გასინჯეთ, გადარჩენის შანსი არც ისე ცუდი გექნებათ, თუმცა შედეგები დიდხანს გაგყვებათ. ხოლო თუ ნაყოფი მთლიანად შეჭამეთ, მაშინ გადარჩენის შანსი პრაქტიკულად ნულის ტოლია. ეს იმიტომ, რომ ხეს, რომელსაც მეცნიერებმა მაცინელა უწოდეს და რომლის ნაყოფსაც ასეთი მათრობელა და მომაჯადოვებელი არომატი აქვს, ხალხში სიკვდილის ხე ჰქვია. ეს პლანეტის ყველაზე შხამიანი ხეა. მაცინელა ყველაფრით საშიშია. მისი ქერქი, ნაყოფი, ფოთლები, ყვავილები და ტოტებზე დაგროვილი ნამისკი შხამიანია. ამ დროზე ამ ხემ არაერთი ესპანელი კონკისტადორის, მეკობრისა თუ რიგითი ევროპელი მეზღვაურის ციცოცხლე შეიწირა, რომლებიც სურნელოვანი ნაყოფით შიმშილისა და წყურულის დაკმაყოფილებას ცდილობდნენ. თუმცა მაცინელა კვლელობებს დღემდე განაგრძობს, რადგან ხეს ყოველთვის არ აქვს დამცავი ღობე თუ გამაფრთხილებელი ნიშანი. ამიტომ ისეც ხდება, რომ ტურისტები ხშირად ზარალდებიან, არა მარტო იმიტომ, რომ მომაკვდინებელ ნაყოფს სინჯავენ, არამედ იმიტომაც, რომ ხის ჩრდილში ისვენებენ ან მისი ტოტების ქვეშ ელოდებიან წვიმის გადაღებას. მაცინელა ყველაზე საშიში ხეა მსოფლიოში და გამორჩეულად შხამიანი თვისებების გამო გინესის რეკორდების წიგნშიც კი არ შესული. მაცინელას ხერ ზიანისებრთა ოჯახიდანაა და მარად მწვანე მცენარეებს განეკუთვნება. ყვავის მთელი წლის განმავლობაში, ძალიან უყვარს ტენი, ამიტომაც ყველაზე ხშირად ზღვის სანაპიროებს იზრდება. მაცინელა შეიცავს რძისებრ წვენს, რომლის შემადგენლობაში შედის შხამიანი ნივთიერება ფორბოლი, ანუ ძლიერი კარცეროგენი. წვენი ტოქსიკურ გავლენას ახდენს ადამიანის ორგანიზმზე, ძლიერ აღიზიანებს კანსა და ლორწოვან გარსებს. რამდენიმე წვეთიც კი იწვევს ძლიერ დამწრობას და ბუშტუკების გაჩენას. უფრო მეტიც, შეიძლება ბამბის ქსოვილებიც კი დაწვას. თუ ადამიანს დიდი ხნის განმავლობაში ექნება მაცინელასთან კონტაქტი, მისთვის მნიშვნელოვნად იზრდება კიბოს განვითარების რისკიც. მაცინელას ნაყოფის ჭამა იწვევს საკლაპავისა და ყელის დამწრობას, ხოლო წვენის კუჩში მოხვედრა კედლების პერფორმაციას. თვალებში მოხვედრის შემთხვევაში წვენის უმცირესი რაოდენობაც კი სრულ სიბრმავეს იწვევს. გამომდინარე იქიდან, რომ ტოქსინი ფორბოლი კარგად იხსნება წყალში, თუ წვიმას მაცინელას ტოტების ქვეშ დაემალებით, ფოთლებიდან ჩამონადენი შხამიანი ნამი ძლიერ დამწრობას გამოიწვევს. ხოლო თუ ფორბოლი თუნდაც ყველაზე უმნიშვნელო ღია ჭრილობაში მოხვდა, ამას აუცილებლად სასიკვდილო მოწამლა მოჰყვება. ხე იმდენად საშიშია, რომ მე-18 საუკუნის შუა წლებში კუნძულ პუერტო-რიკოზე მისი ტოტალური ამოძირკვა დაიწყეს. სამწუხაროდ მანცინელას განადგურება ვერ მოხერხდა. ხის ჭრის დროს შხამიანი რძიანი წვენი ხის მჭრელებს ხეულზე ეშხეფებოდა, რის გამოც ძლიერ დამწრობას იღებდნენ და ბრმავდებოდნენ კიდეც. ამის შემდეგ ხეების დაწვა გადაწყვიტეს, მაგრამ მისი კვამლი არანაკლებ საშიში აღმოჩნდა. წვავდა თვალებს, აღიზიანებდა სასუნთქზებს და იწვევდა ძლიერ თავის ტკივილს. მაცინელას უკიდურესი ტოქსიკურობის გამო შხამიან ხესთან ბრძოლის ყველა მცდელობა უშედეგოდ დასრულდა.